იგი მეგობრებო, ჩვენს მაყურებელს ძალიან ხშირად უყვებით ხოლმე სიყვარულის ჰოლივუდურ ისტორიებს. თუმცა დღეს გადავწყვეტით, რომ ეს სტერეოტიპი დავამსხვრიო და რიგითი ადამიანების ჯიენისა და სტივის სიყვარულის ამბის შესახებ გიამბობთ. სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა უცხოეთის ჟურნალისტმა ტაველიძემ მოგიმზადათ, კიდევ ერთხელ დაგანახებთ, რომ როდესაც ადამიანი თქვენთვისაა დაბადებული, ცხოვრება მას ერთ დღეს აუცილებლად კიდევ შეგოხედრებ და ნახოთ ახლა სიუჟეტი და მიხვდები თუ რას გულისხმობთ. ამბობენ, რომ თუ ადამიანი შენთვისაა შექმნილი, რამდენი დროც არ უნდა გავიდეს ცხოვრება, მას ერთ დღეს კვლავ შეგახვედრებსო. ამ სიტყვების ღრმად შეროდა ჩიკაგოში მცხოვრებ ჯიენი გუსტავსონსაც. მისი ისტორია ცუც ზღაპარს გავდა. უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში ჯიენი ცხოვრების ნამდვილ სიყვარულს, სტივ ვადს შეხვდა. თუმცა სტივი წარმოშობით აფრო-ამერიკელი იყო. განსხვავებული კანისფერის გამო კი ჯიენის ოჯახი მათი ერთად ყოფნის სასტიკი წინააღმდეგი იყო. დედაჩემი მეუბნებოდა, რომ თუ ამას გავაკეთებდი, ოჯახს შევარცხვენდი და ჩემზე უარს იტყოდნენ. წლების განმავლობაში სტივზე ფიქრი თავიდან არ მომშორებია. დროის მანქანა რომ მქონდეს, იმ დროში დაუბრუნდებოდი და მას ცოლად გავყვებოდი. ნახეთ ამ ფოტოზე მე და სტივი ვართ. გავიცანი თუ არა, მივხვდი რომ ის საუკეთესო მეუღლე იქნებოდა. მშობლების წინააღმდეგობამ შედეგი გამოიღო. სტივი და ჯიენი ერთმანეთს დაშორდნენ. 40 წელმა ისე განვლო, რომ მათ ერთმანეთის შესახებ არაფერი იცოდნენ. თუმცა ჯიენს საყვარელი მამაკაცი არასდროს დავიწყებია. მის ძებნაში 40 წელზე მეტი გაატარა და ერთ დღესაც, სრულიად შემთხვევით მოხუცთა თავშესაფარში მიაგნო. სტივის მდგომარეობა იმდენად მძიმე იყო, რომ მისი ცნობა თითქმის შეუძლებელი იყო. მერე რა რომ ის ისეთი აღარ იყო, როგორიც მახსოვდა. წლებს ბევრი რამის შეცვლა შეუძლია, მაგრამ თვალების არა. ჩემთვის სტივი ისევ ის არაჩვეულებრივი და უსაზღვროდ კეთილი კაცია, რომელიც პირველი დანახვისთანავე ძალიან შემიყვარდა. ჯიენის გახსენება არც სტივს გასჭირვებია. მეტიც საყვარელი ქალის მიმართ გრძნობა არც არასდროს გაქრობია. ჯიენმა სტივი მოხუცთა საცხოვრებლიდან საკუთარ ბინაში წამოიყვანა და მასზე ზრუნვა დაიწყო. ჯიენ, მე შენ ძალიან მიყვარხარ. ბედნიერი ვარ, რომ ცხოვრება მასთან ყოფნის მეორე შანსი მომცა. ჯიენისა და სტივის ქორწილი პირველი შეხვედრიდან 43 წლის შემდეგ შედგა. მათმა ისტორიამ სოფლიოს კიდევ ერთხელ დაუმტკიცა, რომ დრო და მანძილი ნამდვილ სიყვარულს ვერაფერს აკლებს.